ახალციხის ცენტრალური პარკის ტერიტორიაზე სცენის მონტაჟი მიმდინარეობს. მიუხედავად იმისა, რომ პლატფორმას დაიცავი თავისუფლება კონცერტის გასამართად ახალციხის მერიისგან ოფიციალური ნებართვა არ მიუღია, ჯგუფი გამოუვალი მდგომარეობა ახალციხეში მაინც იმღერებს. პლატფორმის წარმომადგენელი აცხადებს, რომ კანონის შესაბამისად მერიას არ აქვს უფლება მათ უფასო კონცერტის ჩატარებაზე უარი უთხრას. ახალციხის მერია ჩემი ინფორმაციით და სარწმუნო ინფორმაციით თბილისის დავალებით ცდილობს ამ კონცერტის ჩაშლას. არ არსებობს საღიაზროვნების იურისტი, რომელთა შორისაც კონსენსუსი არ არის იმასთან დაკავშირებით, რომ ეს არის ჩვენი კონსტიტუციური, ჩვენი ფუნდამენტური უფლების გამოხატვის და შეკრების თავისუფლების ფუნდამენტური დარღვევა. არანაირი ლოგიკური ახსნა არ არსებობს ამის, მაგრამ კი ბატონო, არ მაკეთებინებთ, გადმოვინაცვლე იქ. აქ ხო ნებართვაც კი არ მჭირდება არავისგან, ისე შემიძლია მე სპონტანურად გავმართო აქცია, ეს იქნება კონცერტი თუ ასე შემდეგ და აქ გადმოვინაცვლე და აი აქაც ხელს მიშლიან და ნახოთ როგორ შემიშლიან. პლატფორმის წარმომადგენელთა მტკიცებით, ახალციხის ციხემ რაბაჭი ანტიდასავლური პროპაგანდის წინააღმდეგ უფასო კონცერტის ჩატარების სანაცვლოდ იჯარა 300-დან 5000 ლარამდე გაუწვირა. პირობების მოულოდნელად შეცვლა ადმინისტრაციამ მხოლოდ იმით ახსნა, რომ ჯგუფი გამოუვალი მდგომარეობა მოთხოვნადია. ციხის დირექტორის მოვალეობის დროებითი შემსრულებელი აცხადებს, რომ მათ შორის მოლაპარაკება 16 მაისს დაიწყო, თუმცა მაშინ დახასთან დაკავშირებით შეთანხმება არ მოხდარა. წინა შეთანხმება არ შემდგარა, ნამდვილად არ შემდგარა. არც ვიცი და სამიდან უკვე დროებითი მოვალეობის შემსრულებელი ვარ და მე ველაპარაკე მათ თვითონ და უთხარი, რომ თქვენ ჯგუფი არის მოთხოვნადი და ამიტომ თანხა ჩვენ შეგვიძლია ნული ნულოვანი და დავაწესოთ, რამდენი წვინდა გვაქვს პრეცედენტები, საათში 1000 ლართას გაგვიქირავებია ციხის ტერიტორია და ამიტომ უთხარით ის თანხა, რაც არის უკვე ნათქვამი. კონცერტი დღეს 8 მაისს 18 საათზე ახალციხის ციხის ნაცვლად ქალაქის ცენტრში მესხეთის სახელმწიფო დრამატული თეატრის წინ გაიმართება. ქალაქის თვითმმართველობა თუ თავდაპირველად ამაზეც უარს აცხადებდა, ამ დროისათვის მერიის პოზიცია ასეთია: კონცერტის ჩატარების დრო თეატრში სპექტაკლის გამართვის დროს ემთხვევა, რაც სავარაუდოდ სპექტაკლს ხელს შეუშლის. შესაძლოა რომ დაუშვათ შეფერხება გამოეწვია ამ საქმესაც, ესეც ჩვენ გამოვთქვით ვარაუდი ამის. თუ მოხერხდება ისე, რომ შეფერხება არ იქნება ამ ორი ღონისძიების პარალელურად ჩატარებისა, ქალაქ ახალციხის მერიას არანაირი პრეტენზია არ იქნება, რომ ორივე ღონისძიება პარალელურად ჩატარდეს. ალბათ ის ჩვენი პოზიცია, რომელიც ჩვენ ჩამოვაყალიბეთ წერილობითი სახით ან ინტერვიუებში, რომელიც ჩვენ მივესით, სათანადოდ არ იყო აღქმული. შეუშლის თუ არა კონცერტი ხელს სპექტაკლს თეატრში, წინასწარ პროგნოზს ვერ აკეთებენ. მსახიობები ვარაუდობენ, რომ შესაძლოა მაყურებელი პრემიერაზე დასასწრება არ მივიდეს და არც ისაა გამორცხული, რომ ქუჩიდან შესულმა ხმაურმა სპექტაკლი გადაფაროს. თუმცა აღსანიშნავია, რომ კონცერტი 18 საათზეა დაგეგმილი, ხოლო სპექტაკლი 19 საათზე იმართება. აყურებელი არ მოვიდეს, ამას ალბათ აქვს დიდი ლოგიკური აზრი, იმიტომ რომ ცნობილი ჯგუფია და ყველას უყვარს და მეცი ამომრებით უსმენ ხოლმე მათ სიმღერებს. არ ვიცი, ყველაფერი შეიძლება. ადგილობრივი მკვიდრები ფიქრობენ, რომ გამოუვალი მდგომარეობის კონცერტი ახალციხეში აუცილებლად უნდა ჩატარდეს და ღონისძიების ჩასაშლელად ხელოვნური ბარიერები არ უნდა შეიქმნას. ძალიან მნიშვნელოვანია, რომ მიეცეს საშუალება, რომ თავისუფლად წარდგნენ თავიანთ მაყურებლის წინაშე და არანაირი სხვა სარჩული რომ არ მიეცეს ამ აქცია კონცერტს. და მე ვერაფერს, როგორც მოქალაქე, ვერაფერს საწინააღმდეგო და ვერაფერს თუ ვერ ხედავ მასში, თუ ეს მოხდება ახალციხეში და არ ვიქნებით იმის მაგალითი, რომ მაინც და მაინც ახალციხეში შეიქმნა პრობლემები ევროპის მხარდამჭერი კონცერტისათვის. ამიტომ ნუ ვიქნებით ამაში პირველი, მირჩევნია ვიყოთ პირველები უფრო სხვა და უფრო ინოვაციურ საკითხებში, ვიდრე ამ საკითხში. ჯგუფი გამოუვალი მდგომარეობა ღონისძიებას საქართველოს მასშტაბით ლიტვის საელჩოს მხარდაჭერით მართავს. პლატფორმის მიზანია ხელი შეუწყოს მოსახლეობას ადგილობრივი პრობლემების მოგვარებაში, როგორც ევროპასთან კიდევ უფრო მეტი ინტეგრაციის ეკონომიკური, სოციალური და პოლიტიკური მნიშვნელობის ჩვენებით, ასევე ამ გზაზე პრაქტიკული ჩაერთვის მიწოდებით.